უნდა ვისაუბრო პროექტზე, რომელზედაც ცხადია, ბევრი მიზეზის გამო ვიქნები სუბიექტური. კიდევ ერთხელ დიდი სიხარულით მინდა გითხრათ, რომ ზაფხულის შესვენების შემდეგ ელიტარული კლუბი, ინტელექტ კლუბი რასად როდის საქართველოს პირველი არხის ეთერს ხვალ 24 სექტემბერს უბრუნდება და ტელემაყურებლების წინააღმდეგ პირველ თამაშს ჩავატარებთ პირველი არხის სახეების განშემდგარი გუნდი და მოდით გადავინაცვლოთ ახლა ჩვენს დიდ სტუმრიანობასთან. წარმოგიდგენ ჩვენს სტუმრებს გიორგი მოსიძე, ბატონი წამყვანი და რასად როდის კლუბის პრეზიდენტი, ირაკლი კაკაბაძე, გუნდის კაპიტანი, ჩვენი კოლეგა ნიკოლოზ ლობილაძე და დათო ლაბაძეც განახევრებული შემადგენლობით თუ არა. დათო ლაბაძე. განახევრებული შემადგენლობით არიან კაცები, გიორგი ჯანელიძე და იკო ვახტანგიშვილი. გასაგები მიზეზებიც და გამო არ არიან დღეს ჩვენთან, თუმცა ისინი სატარიგო შემადგენლობაში. მე რომ მოვითხო ხა კავად შემოვა ჯანელა და ოპა გააკეთე. ხო, დიდი მადლობა, რომ დილა ადრიან გვეწვიეთ. გიორგი, რა თქმა უნდა, უნდა დავიწყოთ შენით. ხო, დავიწყოთ. განწყობა მინდა კითხო ახალი სეზონის წინ და აქვე დავძენ, რომ თამაშის მიმდინარეობაზე ზრიალასთან ერთად ძალიან ბევრ რამეს წვეთს ბატონი წამყვანის განწყობა. ასე რომ როგორია? ეს ზრიალას და ბატონი წამყვანის შედარება არ მომეც. ორივე საკრალური ასეთი რამების უკვე ხმამაღლა საუბარს არ გირჩევდით. მე თამაშები რო არ მქონდეს უკვე არც გავბედავთ. მაგის თქმა არ შეიძლება რომ დამოვიწყო გამოფრთხილები. აა, ბოდიში. სერიოზული სეზონი გველის, ნუ 10 გუნდი იქნება წელს, გვექნება შემდგომი სეზონი და შემდგომ უკვე მსოფლიო ჩემპიონატი დამთავრდება ფეხბურთში და იწყება ზამთრის სეზონი და გადაწყდა ტრადიციულად, რომ ახალი სეზონის გახსნა მიენდოს პირველი არხის გუნდს, რომელიც შემადგენლობაც აგერ აქაც არის წარმოდგენილი და მე ვფიქრობ, ეს იქნება დაუნდობელი ბრძოლა. ხო. იმიტომ რომ დიდი დამაიმედებელი ჩემთვის ვერაფერი აქიდან. არ ვიცი, მე კაპიტანი რას გადაწყვეტს, არ ვიცი, სუპერბლიც იქნება სერიოზული და ერთი მოთამაშე რომელიც დარჩება ფაქტიურად მისთვის იქნება ეს დიდგორი. ძალიან კარგი, კაპიტანთან გადავინაცვლოთ მაშინ. ირაკლისთვის ეს არის პირველი თამაში, როგორც ვთქვი და კიდევ უფრო დამატებითი პასუხისგებლობა გაქვს კაპიტანი ხარ. როგორია განწყობა და როგორია მოლოდინები? პირველი თამაშია, მარტო ეკრანიდან ნინახავს ესეთი ამბავი, გუნდის იმედი მაქვს ჩემი თავისგან განსხვავებით და აი ბევრ რამეზე მინერვიულია ცხოვრებაში, გამოცდებზე, რაღაცა ყოფილა სპორტის დროს რაღაც, მაგრამ ესეთი ნერვიულობა არ მახსოვს და ნახოთ იმედია რომ კარგად იქნება. ასე იქნება. დათო, თქვენს გადაცემაში 4 ნიუენი ხართ თანაბარ უფლებიანები, ხო? ამ შემთხვევაში სარკისებრ მაგიდას და არიან თანაბარ უფლებიანები. ლეპტოპზე აქვს ხოლმე ჭხობი. აა და ლეპტოპი ვისაც აქვს ის პრივილეგირებულია. ხო, ნუ იდეაში. მაგრამ მე არასოდეს არ მაქვს. იდეაში. იყო პუჩის მცდელობები, იყო აუკვე. ხო, კონტაქტი ვისაც აქვს ლეპტოპი, იმას უ აქვს დაუფლება. ხო, და ამ შემთხვევაში სარკისებრ მაგიდასთან ბოლოს სიტყვა კაპიტანს ეკუთვნის. ხო, როგორ შეეგუეთ ამ ფაქტს? ძნელად. მე მე დემოკრატიაში გაზრდილი და აღზევებული ადამიანი. საიდან არა დემოკრატიული? პრეზიდენტია. ამიტომ ამ რაღაცა დიქტატს თუ წამყვანი და თუ კაპიტანის ხვიდან ძნელად შევები. ჩამოვჭკნი თამაში. საინტერესოა ნიკას აზრი. ნიკასთვის ეს მეორე თამაშია, ხო? შესაბამისად გამოცდილება უკვე გაქვს. აღ ვერ ვიტყოდი, ვერ ვიტყოდი, იმიტომ რომ პირველი თამაში ძალიან უცნაური, ძალიან ღელავდი მე ყოველ შემთხვევაში, არ ვიცი სხვების შემთხვევა როგორ არის. ნუ ყველა ასე იქნება. მეორე თამაშს რაც შეეხება, აქ მიწევს მათ შორის მზადების პროცესი იმ ადამიანებთან ერთად, რომლებსაც უყურებ სკოლის მოსწავლეობის პერიოდიდან, ხო? მაგ დროს დაიწყო თქვენი ძველი აა ხამის შოუ. ხო და ამიტომ საქს ხაზი გაესვა. და ჩემსაცაც არის. ხო, ამიტომ და ვიცნობთ სხვანაირ კაცებს, ხო, ამ შემთხვევაში ვიცნობთ ადამიანებს, რომლებიც ხუმრობენ, რომლებიც იუმორიც მოგწონს და
უცებ მიწევს აი ამ ადამიანებთან სრულიად განსხვავებულ რეალობაში აღმოჩენა და ეს საინტერესო გამოცდილება იყო, ხო? იმიტომ რომ ეს თამაში არ იწყება ამ თამაშით, იწყება რამდენიმე თვით ადრე მოსამზადებელი პერიოდით, რომელიც ერთად გავიარეთ და რომელსაც თავისი სირთულეები აქვს თავის მხრივ, ხო? იმიტომ რომ აი ეს კითხვაც მქონდა სხვათაშორის, იმიტომ რომ ცალკეა კიდევ ერთი არ ყველა ცალ-ცალკე შეიძლება იყოს განათლებული ნაკითხი და ასე შემდეგ და მეორეა ჯგუფი როგორ შედგება, ხო? როგორ გაუგებენ ერთმანეთს? ეს ყველაფერი ხდება მანამდე ალბათ, ხო? ეს მოსამზადებელი პროცესი. ხო, ალბათ მანამდე ხდება, მაგრამ მე თამაშისას რაღაცები იცვლება, ხო? იმიტომ როგორც წესი, მე ყოველ შემთხვევაში მიმაჩნია, რომ მე თუ თამაში არ წამივიდა, იმიტომ მანამდე ვთამაშობთ სამოყვარულო ლიგაში, ვთამაშობთ სხვადასხვა ლიგაში, სადაც ვემზადებით აი ამ თამაშისთვის. იქ ვიცი, რომ და სანდროსთან ერთად მიწევს თამაში უკვე ორი წელი, ვიცი, რომ იქ არის სანდრო და თუ მე რაღაც კითხვა ჩავაგდე, მაქვს სანდროს იმედი. და არ ვარ დარწმუნებული მაგაში. და უცებ ჩვენ ორნი ვხვდებით ოთხ ახალ მოთამაშესთან და რომელთაც ამათი იმედი. ალბათ. ხო, რომელიცაც ყველას თავთავის ინტერესი აქვს. ის არის ესა, ძირითადი პარაშუტი ეს სათადარიგო პარაშუტი. ან პირით. ნიკამ ისე ინერვიულა პირველი თამაშის შემდეგ, რომ ამ ერთ წელიწადში 35 კილო დაიკლო პატოცემულო ტელემაყურებლებო. ემჩნევა? 37 კილო ნერვი იყო ეს კაცი. აა მაინტერესებს რამე ისე სანერვიულოს თუ გვიმზადებ, რომ მეც ვიხეირო ამით. აა შემდეგ თამაში, ხო, ანუ ხო გეუბნებით რა, არანაირი დანდობა არ იქნება. მოგიდგებით როგორც უკვე ზრდასრულ ანუ არა და დანდობის გამომდინარე იქიდან რომ არა და ვის არ დავარეკილი 4 წევრი არის დებიუტანტი და ნიკას მეორე თამაში არის მობილების და სანდროს მე-16 ესეც ვთქვათ ხო ხო აა შეიძლება მეტიც ხო მაგრამ შეიძლება მათ დებიუტანტების მიმართ შეიძლება იყოს მაგრამ ვინც მე-16-დან თამაშობს იმის დანდობა ნამდვილად არის იმიტომ მენუ დამინდო გუნდი დაინტერესო სანდრო როდესაც მეგობრობ ადამიანებთან და შემდეგ უკვე საერთოდ სხვა ამბულაში აღმოჩნდები ეს ზღვარი რომ დაიჭირო რთული არ არის იმიტომ რომ იქ ძალიან მკაცრი ხართ გადაცემისველობისას არა მე არავისთან არ მეგობრობ ეხლა ეს ყველაფერი პარცია შოუა ჩვენ ახლა გარეთ ერთმა თუ აგინეთ და შემოვედი და რომ გავალ კიდე ბევრი ერთად მივიდივართ ახლა სახაშეში რომ გავარჩიოთ კიდე რაღაც საკითხები მოგდაგჭა გავაკვირდე გავაკვირდე და იკო ვახტანგიშვილი და გიორგი ჯანელიძე იგველოდებიან ახლა აჰა ამიტომ ვერ მოვიდნენ ხო არსებობს გამოთქმა რომ ადამიანს მოგზაურობაში შეიცნობ ხო ეს პირადი გამოცდილებიდან შემიძლია ვთქვა რომ ძალიან ბევრ ადამიანში აღმომიჩენია სრულიად სხვა მხარე, როდესაც სარკისებ მაგიდასთან ან მანამდე მოსამზადებელ პერიოდში ვშდარ ვარ. აი ესეც მოგზაურობაა, ხო? ერთგვარი მოგზაურობა არის. ნიკუშას ეს მხარე უკვე გამოვიკვლიე და ვიცი, თქვენ შემთხვევაში როგორ არის? რამე ერთმანეთის ისეთი ხوار არ მოაჩინეთ ახალი, რამაც გაგაგვირვათ სიტყვაზე. შენ და წავიღეთ სარკისები მაგია და მოგზაურობაში არა აქ გიქნებიან რომ ხომ არ აღმოაჩინეთ ერთმანეთში ფარული ინტელექტი რა ეხა რომელზე ეჭვი არ ინტერესებს და უცებ აღმოჩნდა რომ ვიღაცა თქვენ შორის ნაკითხია არა ვერა ვერა ან ეს ვიღაცა ამას ძალიან კარგად მალავს და ხვალ გამოჩნდება უცებ იბუთქებს ძალიან კარგი საინტერესოა თქვენი პრინციპში ყოველას გეკუთვნით ეს კითხვა ამდენი წლის განმავლობაში ამდენი სეზონი იყო ესეთი დასამახსოვრებელი კითხვა იყო და მე აი ყველაზე მეტად რო დაგამახსოვრდათ იმიტომ რომ აი მე ყურებიდან არ ამომდის კითხვა უგო ჩავესის შესახებ გოჩო ყველაზე გოჩო გოჩათა შორის ატოპაც ისე ჩარჩა ჩემს მეხსიერებაში რომ სულ მახსოვს ეს კითხვა თქვენთვის თუ იყო რაღაც ესეთი გამორჩეული გემდე რჩება შეკითხვა იმის შესახებ როგორ ერთ პიჩს ხელში ეჭირა ეს ციგნი ანუ შეეულია ტელემაყურებელსაც დაგუგლოს YouTube-ზე ანუ აღარ მაქვს სხვა აი გორგილაძეც თამაშობდა იმ თამაში თორნიკე კორძაი ეს ექვსეული თორნიკე კორძაი ცნობილები ნიკა აგლაძე და ეხლა ყველა ცნობილი მოთამაშები არიან რა და მოკლედ რაღაც შეკითხვა ანჩინი აკაკი ჩხენკელზე შეკითხვა და აიღეს დამატებითი წუთი და გარედა სტუდიაში ვიღაც იმათი მეგობარი იდგა
რომელიც ამათ გულშემატკივრობდა და ვიღაცას ბაბთა მოგლიჯა თვითონ გაიკეთა და ასე შემოვარდა რომ კლუბის დახმარებაზე უნდა სწორი ვერსია უთხრაო და უთხრა ნოე ჯორდანია ეგო ხელში მეჭირაო ეს წიგნი აგი ეგ ყველას აღგონია თავქვეყანას ნანახი და აღმოჩნდა და მაგით წააგეს ან მან დამთავრდა კვერდოეს ეს ხო მე აბსოლუტურად ის ახალგაზრდა აღარავის უნდა ხო კუთხით მაგ ნანახი ეს რა ვიდრე თელ საქართველოს მე და გიორგი მელაძე და გიორგი ჭუმბურიძე ვიდექით გარეთ სტუდიის გარეთ და ეს რო გაიცმა თქვა რომ ვიციო დარწმუნებული ვარო და კაჩიც თუ შეამჩნევთ იმდენად მომზადებელი იყო რომ ვიღაცას რო გამოგლიჯა ეს ბაბთა ხელი თუ ჭირავს ეს მიმაგრებაც ვერ მოასწრო და ხელი თუ ჭირავს ეს კარნაკობს რომ ნოე ჯორდანი არისო აროშას ხდება ყველა აი ასეთი შემთხვევებიც გვაქვს ნუ პლუს იყო ისა შავი ყუთიდან საქორწინო სანდელოპი ძალიან დასამახსოვრებელი პირდაპირ ეთერში წინადადება მეუღლისთვის და ასე შემდეგ ბევრი დასამახსოვრებელი მომენტი ჰქონია და მე დარწმუნებული ვარ ხვალ ამ მომენტებს შეემატებ კიდე არაერთი ეპიზოდი. რომელიც იმედია ჩვენსაც იკეთებს ბატონო. რას უნდა ველოდოთ? რას დაგვიანებთ? ტრაგედია არანაკლებ ამახსოვრდება. რა თქმა უნდა, მაყურებელს ვიდრე კომედია, ბატონო კაცო. ირაკლი, პირველად თქვით რომ პირველად კაპიტნო, ხო? ამ კლუბს ყავს თავისი ლეგენდარული კაპიტნები. სიტყვაზე მაგათი თამაშისგან ხო არ ცდილობ რომ რაღაცა კომპონენტები ამოკრიბო, რომ შენი ესეც საკაპიტნო პერფორმანსი შეგურები მათ კარგი საყურებელი და შენ ფიქრობ რა რა უნდა ამას ახლა მეც ხო დავაკეთე მაგრამ ადგენ ზერო ჯდები სხვა სიტუაცია ხდება და აბსოლუტურად ყველაფერი გავაკეთე ვარჯიშობს უდევს ეს კაპიტნემ და სარკესთან დაგავწევს ეს შეუსარი დავით რა გამოცდილება მიიღე მე რო შეაჯამო აი ეს გვერდ შეჯამება რომ რა გამოცდილებას მიიღებ უფრო სწორად ეს მინდა კითხო მე ეს გამოცდილება ვერ შემცვლის წლების მანძილზე ჩვენ რაღაც კითხებზე პასუხებს ვიძლევით თქვენ კრიტერიუმია სხვა ეს კითხვა უნდა იყოს რაც შეიძლება უფრო სწორად პასუხი რაც შეიძლება სასაცილო და რაც შეიძლება ჭკვიანურს ავიტან 2 საათი და ისე იქ დაუბრუნდება არა გამოცდილება მართლა არის კი ბატონო. გიორგი, მოდი იმაზე ვთქვა, ჩვენ თამაშს რო გავცდეთ დარჩენილი სეზონი, ჩვენ თამაშის შემდეგ. რომელი კაპიტნები ითამაშებენ შემოდგომის სეზონს? შემოდგომაზე, ანუ ასეთნაირად წილის ყრა იყო, მოგეხსენება წილის დასწრეში, გვეყოლება თქვენი გუნდის შემდეგ იქნება ბაჩანა შენგელის ექსოლი, დავით რაფავა, ალექსანდრე ლორთქიფანიძე და დავით სიჭინავა. ანუ ესენი გაითამაშებენ შემოდგომის ბროლის ბუს. და სამთარში უკვე უნდა ველოდოთ ინაფრუიძეს, ოთარ საბაშოს და სხვა კაპიტნებს. იქ გიორგი ბაქრაძე, უკვე მაგისტრი ბაქრაძე სამთრის სერიაში შემოუერთდება სეზონს რა. მე ვფიქრობ, რომ ესეთი დახუნძული სეზონი იქნება და საბოლოო ჯამში გამოიმარჯვებს უძლიერეს. და კიდევ ერთი კითხვა, აი არ დაეთანხმო. თქნელებს უსვამენ ხოლმე ამ კითხვას, როგორც წესი ახალგაზრდა მოაზროვნეები რომ მოდიან აი ვის ფიქრობთ ვისი ჯერი დადგა რომ გაიწყინოს ვიცით რომ ძალიან კარგი მოთამაშეები არიან მაგრამ აი ვინ გჯერათ რომ ვინ იქნება ვინ გააკეთებს ერთ დიდ ნაბიჯს უკვე ბროლის ბუსკე შემოდგომის სერიაში უნდა იყოს წესით ალბათ დემეტრე ხარდავა რაფავას ექვსეულში უნდა იყოს შანშე კენკაძე ლორთქიფანძის ექვსეულში და ზამთრის სერიაზე მოდი ზამთარში ვილაპარაკებ ანუ აი ამ შემოდგომაზე ამორს ველოდები მე მგონი მოვიდა დრო. და ზოგადად უკვე რამდენიმე ერთი სეზონის შემდეგ ალბათ უკვე როტაციის დროც მოვარო, კიდე უფრო გავახალისოთ, გადავახალისოთ კლუბი, იმიტომ რომ კიდე უფრო მეტი ახალგაზრდები შემოდინება გვექნება. მოვიდა კიდე ახალი თაობა მოგვადგა, რომელიც ქვემოდან პირდაპირ ასე ვთქვათ, აწובה იმ ძველებს რომელთა შორისაც ბევრს პრიორიტეტი შეეცვალა ცხოვრებაში უკვე. არა, ძალიან მაგარი თაობა, ანუ ასეთი წიგნიერი თაობა, აი როგორც ფეხბურთში ხა ახალი თაობა მოვიდა და ვიგებთ, აი ესეთი თაობა მოდის ხა ინტელექტ კლუბში და დარწმუნებული ვარ უკვე 2-3 წელიწადში ახალი ვარსკვლავები აკიაფდება. ძალიან კარგი. ახალ თაობაზე გამახსენდა და მე ვარ ყველაზე ხანდაზმული ადამიანი, ვისაც იქ უთამაშია, ხო? ვარცხა ამ სეზონში ამ სეზონში ყველაზე ხანდაზმული
თუმცა არა, შეიძლება. გადასამოწმებელია. რაღაცა ჯილდოს გამოხდარა. ძალიან კარგი, მოკლედ ძალიან კარგი სეზონი გველოდება, დარწმუნებული ვარ, თუმცა ხოლმე დავრწმუნდები თამაში. წარმატებას გისურვებთ და იმედია ჩვენს მაყურებელს არ ეწყინება, რომ თუ თქვენი გულშემატკივარი უფრო ვიქნები ამ შემთხვევაში. რა შეეხება შაბათკვირას, სანდრო, ფაქტობრივად დაიგეგმა პარასკევი შაბათი კვირა. უკვე ვთანხმდებით იმას, რომ ყველა ვუყურებთ პირველ არხს, იმიტომ რომ დღეს აღამოს 8 საათზე აუცილებლად გულშემატკივრობთ საქართველოს. ხვალ რასად როდის გველოდება, ზეკი ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი, ეს გახლავთ მასტერ შეფი დაიწყება და ეს იქნება ყველაზე გამორჩეული და განსხვავებული სეზონი, რადგან გასული სეზონების 12 გამარჯვებული მონაწილე იქნება, რომლებიც ასევე გამარჯვებისთვის იბრძოლებენ და მათ შორის ერთ-ერთი იქნება ყველაზე გამორჩეული და საუკეთესო, ასე რომ დიდი ამბები გველოდება. ხო, განსაკუთრებული შაბათკვირა არის, მეგობრებო, ჩვენ საუკეთესო სურვილებით, გემშვიდობებით გისურვებთ ბედნიერ და წარმატებულ უქმეებს